Samartleta națiilor din Amdek și sădulă politicuri sancțiile bidați este sam tema zei sau brez lelos lidere marom la bicierte bușt atepși vizite tim opebien de icau politicuri establishment în șehodreb smartaven. O Samartleta sancțiile bisacit histori da am șehodreb is driste sripși de acă nesparte is armat genleba. Vizite spagleb și american politico septan sau brez efter tim tavari tema storița Samartlos reforma de șar mișeles șetahme bisces ruleba. Ce mi colega Nica Sagea ieșe mogurte bahla temis detalii pentru a putea ține că ramdina de realuri a sărit așa rezultă sancțiile bis dată seba Musa Martle bis în amdec. Washington și Gamertul și Hodre bis dastrul a bisem dgom, politicos a bisau broben, misari sau se vitri aluri, rodi sa cesa dular Musa Martle bis, dau cestet personaluri sancțiile bi, rogor cest mohta, schoakwe gane și damat magalta, mohaut, Europi sertetic cu gane, sadat Musa Martle stau, Musa Martle bis, națiile sac meganihile, damat, dau cestet sancțiile bi, de sau broben, macari s-au ridicat de mișnoloba, sac merom, sad sa arta cerțu partneri, bi acțe mă pura drăba, sertie sa arti politizire buli, martim sađule, bada, Musa Martlebi, romulzat, matișe pe sebit, gamu, politicuri, gadat, votile, bebida, cirșem, tvoiași, isini, astrule, ben, martfeli, partii, stau alebas, da, heli, suplebis, poziție, psiziare, ben, da, meore, sari, suplebis, clanis, gadzile, rebarat, mati, tmitaris, mișnolovani, problema, da, este aperheps, martin, sađulebis, sistem, izgan, mitarebas, matase, magalitet, mohat, șar, mișelis, documente, romnișe, strulebas, zakit, husniș, nispoșa, eneben, gamu, dinare, e da, romusa Martleta, uadot, ganze, sebis, procesi, arari, șecere, buli, da, აღნიშნავენ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორც სენატორები, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლები, რომლებსაც ისინი შეხვდნენ, განსაკუთრებულ ყურადღებას სწორედ აქცევენ, თუ როგორ ვითარდება ეს პროცესები საქართველოში, ვინაიდან რეგიონში ეს არის სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა და ამერიკისთვის არის მნიშვნელოვანი, თუ როგორ განვითარდება პროცესები, ვინაიდან ეს არის პირდაპირ ბმაში ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებასთან მიმართები და ამბობენ, რომ თუკი რეალობა არ შეიცვლება, ამერიკაში უკვე სერიოზულად მიმდინარეობს მსჯელობა იმასთან დაკავშირებით. Რომ ეგრეთ წოდებული კლანის წამყვანი ფიგურები მოექცნენ სანქციების ქვეშ. Ჩვენ დავაყენეთ ჩვენს პარტნიორებთან საკითხი კონკრეტული მოსამართლეების თან მიმართებაში შესაძლო სანქციების რეჟიმის შემოღებაზე. Ამაზე ქონდა ძალიან საფუძვლიანი საუბარი როგორც სახელმწიფო დეპარტამენტში, ასევე სენატში და კონგრესში. Და მე ვფიქრობ, რომ თუ უახლოეს მომავალში არ შესრულდება მიშელის შეთანხმება, არ შეჩერდება მათ შორის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშნვის პროცესი, სანქციების, ტარგეტირებული სანქციების შემოღება კონკრეტული მოსამართლეების წინააღმდეგ დადგება უკვე პოლიტიკურ დღესასწრებში ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქში. Ანალოგიური სანქციები იქნა გამოყენებული ბულგარელი მოსამართლეების მიმართ, რომლებიც იყვნენ შემჩნეული ასევე კლანური ტიპის მართლობაში, სასამართლო სისტემაში და ასევე კორუფციაში. Ამიტომ, რადგანაც უკვე ძალიან ეფექტურად იმუშავა ბულგარეთში ამ სანქციებმა, იგივე სანქციების დანერგვა მოხდება საქართველოში სასამართლოში არსებული კლანის გამოჩენილი წევრების მიმართ და იმ მოსამართლეების მიმართ, რომლებიც იღებდნენ პოლიტიკურად მოტივირებულ სასამართლო გადაწყვეტილებებს. Მოსამართლეებზე სანქციების დაწესებას არ ელოდებიან მართველ პარტიაში, ვინაიდან აღნიშნავენ, რომ ქვეყანაში კლანური მართველობა არ მიმდინარეობს და სასამართლო არის მთლიანად დამოუკიდებელი და მას არ აკონტროლებს სახელისუფლებო შტო. Არც ერთი ამავდროულად ისინი ოპონენტებს მართველი პარტიიდან ადანაშაულებენ პოლიტიკურ სპეკულაციებში და დღესაც ჩვენ ქართული ოცნებიდან გვესმის, რომ ოპოზიცია ცდილობს საერთაშორისო პარტნიორების მოტყუებას უკვე მრავალი წელია და როგორც მართველ გუნდში ამბობენ, აუცილებლად სტრატეგიულ პარტნიორებს, მათ შორის ვაშინგტონშიც მიაწოდეს ben არსებული ინფორმაციას, თუ როგორ მიმდინარეობს ასე ვთქვა სასამართლო მართლმსაჯულების სისტემა. Რაც ეხება მოსამართლეთა უადო დანიშნვის წესთან მიმართებით, პარტიაში აღნიშნავენ ასევე იმას, რომ სასამართლო აქაც არის დამოუკიდებელი და შესაბამისად გადაწყვეტილება, რომელიც მოსამართლეებმა მიიღეს, არის დამოუკიდებელი და მასში მონაწილეობა და ასე ვთქვა ჩარევა ხელისუფლების მხრიდან არ ყოფილა. Ჩვენ გარკვეულწილად გვაქვს საქმე საკითხის პოლიტიკურად პოპულისტურად გამოყენებისათვის და მათ შორის ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის არასწორი ინფორმაციის მიწოდებასკენ. სასამართლო რეფორმა მიმდინარეობს ძალიან კაც შესატყვისობაში იმ რეკომენდაციებთან, რა რეკომენდაციებსაც მთელი ამ ხნის განმავლობაში იძლეოდა ვენეციის კომისია.
ამავდროულად 19 აპრილის ხელშეკრულებაში რაც წერია, ყველა ის პირობა არის შესრულებული. Მიუხედავად იმის, რომ მართლ პარტიაში ისმის განცხადებები, რომ აბსოლუტურად ყველა ის რეკომენდაცია არის შესრულებული, რომელსაც იგივე ვენეციის კომისია ითვალისწინებდა, ჩვენ ხედავთ კრიტიკას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე პარტნიორების მხრიდან, რომლებიც უხილს გამოთქვა, რომ მიუხედავად შარლ მიშელის დოკუმენტში გაწერილი ცვლილებებისა, რაზეც პოლიტიკური მხარეები შეთანხმდნენ, მოსამართლეთა უადო დანიშვნის პროცედურა გრძელდება. ამ დროისთვის უკვე თითქმის ყველა ინსტანციაში მოსამართლეთა დანიშვნის პროცედურა არის შეჩერებული, უპროსტორად მოსამართლეები არიან დანიშნული და უადოდ განწესებული. Ce ხება უზენაეს სასამართლოს, მოსამართლეებმა უკვე შეარჩიეს 9 კანდიდატი, რომელსაც უკვე პარლამენტმა უნდა დაიწყოს მსჯელობა და უყაროს კენჭი გაამწესებენ თუ არა მათ ამ ინსტანციაში უვადოთ. აქვე აღსანიშნავია, რომ ვრცელდება ინფორმაცია, სავარაუდოდ ხვალ მოსამართლეები შეიკრიბებიან, ეს არის უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები, ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრები და გამართავენ შეხვედრა, სადაც ერთ-ერთი განსახილველი თემა სწორედ იქნება მართლმსაჯულების რეფორმა და მათ შორის მოსამართლეთა უადოდ განწესების წესი, თუმცა ამ ინფორმაციას ჯერჯერობით ოფიციალურად არავინ არ ადასტურებს. ჩვენ სცადეთ მათთან დაკავშირებაც, გარდა ასევე მოგვესმინა პოზიცია შესაძლო სანქციებთან დაკავშირებითაც, ასევე ხვალინდელ შეხვედრაზე, თუმცა ჯერჯერობით მოსამართლეები მედიასთან კომუნიკაციას არ ამყარებენ.